დღევანდელ ვიდეოში ვისაუბრებ არმანის პრივესთან დაკავშირებით. ამჟამად მხოლოდ ხუთი არომატი გვაქვს, მაგრამ ისინი რადიკალურად განსხვავდება ერთმანეთისგან. ამ ხუთი არომატიდან ყველაზე ძველი არის მასკ შამალი, რომელიც ამჟამად გვაქვს მხოლოდ 50 მილიგრამ მოცულობაში, მძიმე. არმანის პრივეს ძველი სტილია გამოყენებული ამ კონკრეტულ პოზიციაში, ხოლო რაც შეეხება მაგენტა ტანზანიტს, ეს არის 2022 წლის პოზიცია, რომელიც არის მდიდრული, ოდნავ უფრო ქალური არომატი, ინდიგო ტანზანიტი, უხეში, სუფთად იუნისექს არომატი. ამ ორ კონკრეტულ პოზიციას ესენი არის 2024 წლის უახლესი არომატები. ნუარ კოგანი არის უფრო უხეში, მამაკაცური, ტყავისებრი არომატი, ხოლო რაც შეეხება ბლანშ კოგანს, ბლანშ კოგანი არის ქალური, ლაითი, სინაზის განსახიერება, მუშკის ნოტს გრძნობთ ამ კონკრეტულ პოზიციაში. ბლანშ კოგანი უმდიდრულესია.